რომ ეხლა მე გასწავლით როგორ უნდა გავუტოთ პორტუგალიის ტანი. აუცილებლად ეხლა მე ვაკეთებდი და დამავიწყდა ვიდეოს გადაღება და ახლა მე მოახსენებთ რომ უნდა გავაკეთოთ. აუცილებლად გვინდა ჩვენ დიდი ფარტეჭიკა, ჩანგალი. გვინდა ორი პორტუხალი, დიდი ორი პორტუხალი და ახლა რას ვაკეთებთ ჩვენ? იმ ორი ფორტოხლიდან ჩვენ უნდა აი საკუთ ესე გადაშლით და საკუთხედებია ამოვაცლით, ჩავყრით და ჩამით უნდა აუზილოთ, ესე აუზილოთ და ამასობაში ეხლა მე აუზილავ და დაგიბრუნდებით. ეხლა მე აუზილე უკვე და ეხლა აქ რაც დარჩება ეს ფორტოხალი უნდა გადმოვიღოთ ნაგავში. ჩარლი თამას ვერ გავიგებ და საზეზღობად მოგეჩვენებათ. და უყაროთ. და ესეც ასე. ჩვენ გამოვივიდა პატარა წვენი, ცოტა პატარა წვენი გამოვივიდა და აი მეგობრო, ეხა მე დავლევ. აუ მართლა გამოვიდა ძალიან, აი ესეთია, ძალიან გემრიელია. ძალიან გემრიელია. დავაპაუზებ და გასწავლით როგორ უნდა გავაკეთოთ ვაშლის წვენი. Ну, მეგობრებო, დაგიბრუნდით, ახლა ჩვენ რა გვინდა რომ გავაკეთოთ? ისე გვინდა ესეთი ფარტეჭი, ხან ახალი ავიღე. გვინდა აუცილებლად 3 ვაშლი. ამ 3 ვაშლით ჩავყრით ამ ფარტეჭიკაში. და აუცილებლად ჩანგარი. შეიძლება ჩანგვით არ გამოვიდეს, მაგრამ იმით გამოვიდეს. აუცილებლად უნდა კიდევ ცოტა წყალი. ესე. და ახლა უნდა აუზილოთ. ოპა. ო, ცოტა გამოიყენეს. ესე ძალიან ცოტა გამოვა, მე ცოტა სვა, იმიტომ რომ ვიდეო არ მინდა დიდი გამოვიდეს. გილოცავთ, დამავიწყდა რომ ითქვა. დღეს არის 5 შაბათი, ხვალა ეს ნათლისღება, გილოცავთ მრავალს და ეს წარით ახალწელს გილოცავთ. და მერტო ყოველთვის სიკეთე და კარგი გისურვოთ. აი ესეც ასე. დავასრულეთ. აქედან რაც არის კიდევ ნაგავში დავყაროთ. და გადავყაროთ რაც შეიძლება ცოტა და ცოტა დავტოვოთ და თანეწვენთან ერთად ისიქებრიელი. აი ესეც წვენიც გამოვიდა. ძალიან გემრიელია. ესე შევჭამოთ. ძალიან გამერელია. ნაგავში. ეს და იმის გავსაჭი ქამ. და დღეს ვისკენ მშვიდობებით. და მხოლოდ თუ შეგიძლიათ 30 ლაიქი. კომენტარები არ დაგავიწყდეს, მომარჩო ხანდან რეგისტრულებ, წარმატებას.